დღეს ეს იდეოლოგიის ბრალია. რეჟიმმა გააკეთა ის, რომ პოლიტიკაში ჩართულობა არის არა პრესტიჟული. Ხო მე მეუნებიან, მაგრამ არა მე რა, როგორი კაი ბიჭი ხარ და რა გინდა პოლიტიკაში? Და წადი რა ის წაიკითხე, რა ბროცკი წაიკითხე, გეგონება ჩემზე ახლა ეს რა, არა მაგ ბროცკი წაკითხული და აი რა გინდა და აი ესენი 24 საათი ვინც პოლიტიკაში არ არიან, თურმე სახში ცხედან და იმებს კანტატებს წერენ და ხო და იმას აკეთებენ, რა ქვია, კითხულობენ იმას, აკეთებენ. ბროცკის და იმ ბოდლერს თანაც ორიგინალში